მენატრები შეშვილებს ბიჭო. ყოველი დღე საშინელებაა ბიჭო, უშენად ცხოვრება ბიჭო, მაგრამ რა ვქნა ბიჭო, შენი შვილების გულისთვის ვითმენ ბიჭო. მივხვდი რა წყობინა, უმამოდ გაზარდა. მარტო ხილა დედა ვარ, ხუთი შვილის დედა და მარტო ვზრდი გაჭირვების გამო მეუღლემ დამეღუპა არქონობის გამო, სულ წვალებაში და მუშაობაში იყო და ვერ გვეძლო ამ ცხოვრებას. და მინდათ რომ გვერდში დამიდგეთ და დამეხმაროთ. გაახაროთ ჩემი შვილები, მე თუ უბედური ვარ. საჭმელი არ გვაქვს ხოლმე, გაზქურა გაფუჭებულია, დედაკაცს უჭირს ხოლმე, რომ გააკეთოს ხოლმე საჭმელი და ჩვენი გორი გაახაროს ხოლმე. ეს ჩვენი სახლი არ არის, ნაქრევებია და ფირს ვიხდით. ლოგინი ორი გვაქვს, მარტო მეტი არა, იქიდან ისიც ძველებია. ჩატეხილი იყო ფანჯრები და წყალიც ჩამოდიოდა ხოლმე წვიმის დროს. მინდა რომ ჩვენ საკუთარი სახლი გვქონდეს და ჩვენ ჩვენი ოთახები გვქონდეს. იმედი მაქვს, რომ დამეხმარებიან კეთილი ადამიანები და ანუ იმ პროდუქტით თუ არა, ლარით მაინც დამეხმარებიან. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.